ქალბატონთა თამარ გამარჯობა, მოგესალმებით, მადლობა ჩვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ დღეს ვსაუბრობთ გაზპრომის თემაზე, გაზზე, რომელიც აღმოჩნდა, რომ დამატებითი მოცულობა სჭირდება საქართველოს. მიმდინარეობს მოლაპარაკებები როგორც გაზპრომთან, ასევე სოკართან. რეალურად რა არის ეს უფრო არის ეკონომიკური მოლაპარაკებები, როგორ ფიქრობთ თუ უფრო პოლიტიკური მოლაპარაკებები, უფრო დომინანტი მოკლედ აქ რომელია მთავარი, იმიტომ რომ ამ თემამ გამოიწვია ძალიან დიდი ვნებათა ღელვა საზოგადოებაში, გაჩნდა ბევრი კითხვა და ბევრი ეჭვი ამასთანავე. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ამ თემას რო უთმობთ თქვენ საეთერო დროს. აქ მნიშვნელოვანი რა არის ის რომ გაზის მოცულობების მოთხოვნა საქართველოში იზრდებოდა, ეს მოულოდნელობა არ ყოფილა ნამდვილად ჩვენთვის და არც ჩვენი მოსახლეობისთვის. ამასთან დაკავშირებით დინამიკა ცალსახად აჩვენებს, რომ საგრძნობლად იზრდება 2012-დან 2015 წლის ჩათვლით გაზზე მოთხოვნა ჩვენ ქვეყანაში, რაც ის ასევე დამახასიათებელია, ასე თქვი, განვითარებადი ქვეყნებისთვის და მოულოდნელი ამ ფაქტში არაფერი არ ყოფილა. მაგრამ რა შეიძლება თავად იმას, ვისთან ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს და საიდან შევავსებთ აი ამ მზარდ მოთხოვნილებას, ეს არამხოლოდ ეკონომიკური თემაა, რა თქმა უნდა, ეს არის როგორც პოლიტიკური, ასევე ეკონომიკური თემა, იმიტომ რომ ენერგო, ასე ვთქვათ, ენერგო უსაფრთხოების საკითხებს უკავშირდება პირდაპირ. და ბუნებრივია, როდესაც ჩვენ გვაქვს, არა გვაქვს ფართო არჩევანი ქვეყანაში, ქვეყანას არ აქვს ფართო არჩევანი, სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ასე ვთქვათ, გაზის მოწოდების შესაძლებლობა აქვს სხვადასხვა ქვეყნებს და მათი რაოდენობა დიდი არ არის. და ასევე ჩვენ არ აქვს ფართო არჩევანი ფიზიკურად ამ გაზის მოწოდების მაგისტრალების. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ეს საკითხი მნიშვნელოვანია და სწორედ იქიდან გამომდინარე ასევე რომ მხარეები, ვისაც შეიძლება ველაპარაკოთ, ძალიან ცოტა არიან, ეს პროცესი უნდა იყოს გამჭვირვალე და ჩვენ ყველა რისკს ჩვენი თუნდა ვხედავდეთ, ჩვენთვის ნათელი უნდა იყოს ამ მოლაპარაკებებში, ჩვენ რა რისკებზე შეიძლება წავიდეს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა და ცალსახად უსაფრთხოს მოსახლეობა, იმიტომ რომ მოსახლეობა მიმღები და იმ პოლიტიკური შედეგის გადამტანიც, რაც შეიძლება ამ ტიპის მოლაპარაკებებს მოყვეს. აქედან გამომდინარე, დიახ, ვითვალისწინებდით რა იმას, რომ საქართველოს მოსახლეობის მიმართ, მოსახლეობას ამის მიმართ ინტერესი ექნებოდა და ჩვენ ფრაქცია რესპუბლიკელები მათ ინტერესებს წარმოადგენთ ამ პარლამენტში, ამიტომ ვართ აქ. ზუსტად იმ პერიოდში, როდესაც გაჟღერდა გაზპრომთან მოლაპარაკებების განახლების, ხელშეკრულების გაფორმების, გაგრძელების თაობაზე ინფორმაცია, ჩვენ დავინტერესდით ამ საკითხებით და სწორედ ყველა ამ რისკთან დაკავშირებით გვინდოდა და გვაინტერესებდა ოფიციალური ინფორმაცია ენერგეტიკის სამინისტროსგან. რას ვითხოვდით ახლა ჩვენ კონკრეტულად? რა მოცულობით და რაოდენობით იზრდება საქართველოში მოთხოვნა გაზზე? როგორ შეიძლება, რომ ეს მოთხოვნები დავაკმაყოფილოთ? იხილება თუ არა გარდა რუსეთისა, თქვათ, ირანიდან გაზის მოწოდების საკითხები? იმ შემთხვევაში თუ მოულოდნელად რაღაც შეფერხება მოხდა, თქვათ, აზერბაიჯანიდან გაზის მოწოდების თვალსაზრისით, რა შესაძლებლობები შეგვიძლია გამოვიყენოთ? ასევე საერთო ზოგადად განიხილება თუ არა გაზპრომისგან დამატებით გაზის მოცულობის მიღების საკითხი? სომხეთის მილსადენი თუ დამატებით დაიტვირთება, მაშინ ჩვენ რა პირობებს ავაყენებთ და რა ტიპის მოლაპარაკებები შეიძლება ვაწარმოოთ? თუ იხილება ზოგადად გაზპრომიდან დამატებით მოცულობის საკითხი, გააქვს თუ არა გათვლილი ის პოლიტიკური რისკები აღმასრულებელ ხელისუფლებას, რაც შეიძლება ამ ხელშეკრულებას მოყვეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ალტერნატიული წყაროები, ენერგეტიკული ალტერნატიული წყაროებზე თუ მიდის მსჯელობა და მუშაობა, ყველა ეს შეკითხვა ჩვენ დავსვით და აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის ერთი რამ, რომ თუ მივყვებით პასუხებს, რაც ჩვენ მოგწერეს კონკრეტულად პუნქტობრივად, მეორე კითხვასთან, რომელიც ეხება დღევანდელ ეტაპზე, თუ რაიმე მიზეზით შეწყდა გაზის მოწოდება აზერბაიჯანში და როგორ მოხდება საქართველოს გაზით უზრუნველყოფა, პასუხი არის ასეთი, რომ ენერგეტიკის სამინისტრო მიიჩნევს, რომ ჯერთი, როდესაც რაღაც, ვთქვათ, დაზიანება და ეს ატარებს რამდენიმე დღიან ხასიათს, პრობლემა ესეთ დაზიანებები არსებობდა და ამ ტიპის პრობლემა არასოდეს არ შექმნია საქართველოს მოსახლეობას, ყოველთვის ხდება ალტერნატიული წყაროებიდან შევსება და პირდაპირ წერია ესეთი ტექსტი: აზერბაიჯანიდან ხანგრძლივად გაზის მოწოდების შეფერხება ნაკლებად სავარაუდოა, თუმცა ფიზიკურად საქართველოს სხვა წყარო არ გააჩნია მოკლევადიან პერსპექტივაში გარდა რუსეთისა, შესაძლოა ირანიდანაც გაზის მოწოდება, რასაც მაგალითად მცირე მოცულობებით ადგილი ქონდა 2006 წელს, თუ რასაკვირველია შესაბამისი ინფრასტრუქტურა იქნება ხელმისაწვდომი. ანუ აქ საუბარია
სხვა ალტერნატივა რუსეთის გარდა, ეს არის როდესაც რაღაც შეფერხებას აქვს ადგილი და ასე შემდეგ. შემდგომ მუხლებში, სადაც პუნქტებში, სადაც ჩვენ ვესაუბრებით, ვეკითხებით, ცალსახა პასუხია ასეთი. მაგალითად, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ აზერბაიჯანის სტილი ქვეყნის გაზმომარაგებაში ამ ფაქტორების გამო არ შემცირდება, ბუნებრივია იმის გათვალისწინებით, რომ აზერბაიჯანიდან შესაძლებელი იქნება საჭირო მოცულობების სრულად მოწოდება. ანუ ამ პასუხშიც ჩანს, რომ აი საუბარი იმაზე არ არის, რომ აზერბაიჯანის საჭირო მოცულობას არ გვაწვდის, იმ რაოდენობას არ გვაწვდის, რაზეც მოლაპარაკებული ვართ, მაგრამ საქმე იმაში, რომ აქ შეიძლება წავიკითხოთ ასე, რომ საჭირო მოცულობა, რაც იქნება საჭირო საქართველოსთვის, აზერბაიჯანის შემო შესაძლებელი. კარგი, მე მიყვეთ უფრო კონკრეტულად რა გავყვეთ. როგორც ზემოთ აღნიშნეთ, სოციალურ სეგმენტთან მოთხოვნის უზრუნველყოფის მიზნით სოკართან გაფორმებული აქვს ძელვადიანი ხელშეკრულება 2009 წლიდან. ესე იგი, აქედან ჩანს, რომ სოკართან სოციალური გაზის, ასე ვთქვათ, დამატებით მოწოდებაზე მოლაპარაკებები არ უნდა მიმდინარეობდეს, იმიტომ რომ ამას უზრუნველყოფს ჩვენთვის აზერბაიჯანული მხარე. სახელმწიფო გაზპრომიდან კომერციული სექტორისათვის ამ ეტაპზე არ გეგმავს მონებრივი აირის შესყიდვას, რადგან კომერციული სექტორი დერეგულირებულია და კომერციულ მომხმარებელს აქვს შესაძლებლობა თავად აირჩიონ მომწოდებელი და გააფორმონ ორმხრივი ხელშეკრულება ორივე მხარისათვის მისაღები პირობებით. ანუ სოციალურზე გვითხრეს, რომ ეს არის აზერბაიჯანული გაზი და შესაბამისად ჩვენ დამატებით არ გვჭირდება, კომერციული დერეგულირებულია და ჩვენ არ ვერევით თვითონ მოაგვარებენ ამ საკითხებს. ამ შემთხვევაში რა ზეაზარმოებს აბა მოლაპარაკებებს კალაძე? ზუსტად არც ერთ ინფორმაციაში არ ჩანს, რომელ გაზია საუბარი და თუ ჩვენ ყიდულობთ კომერციულ გაზს, ამას შეიძლება რისკების ქვეშ დააყენოს აზერბაიჯანიდან მოწოდებული სოციალური გაზი, იმიტომ რომ აზერბაიჯანი ჩვენ კომერციულსაც გვაწვდის და სოციალურსაც გვაწვდის. შესაბამისად აი ეს საკითხებიც არის ალბათ გასათვლელი და კარგად მოსალაპარაკებელი მხარეებს შორის, ვთქვათ ამ შემთხვევაში. და ბოლოს, როდესაც ჩვენ შეკითხვებს ვამდით პოლიტიკურ რისკებსაც ვიკითხეთ და იმის გათვალისწინებით, რომ ამ ეტაპზე არ იგეგმება სახელმწიფოს მიერ გაზპრომიდან კომერციული გაზის შესყიდვა, პოლიტიკური რისკების მონეტიზაციის საკითხი დღესასწრებში არ დგას. ორი თვის განმავლობაში აღმოჩნდა, რომ გაზპრომისგან გაზის მოწოდების გაზერდა იგეგმება და არ ვიცით ჩვენ ეს პოლიტიკური რისკები გათვლილი არის თუ არა, ან საერთოდ აპირებენ თუ არა ამის გათვლას. შესაბამისად, რა თქმა უნდა, შეკითხვები ჩნდება. რა თქმა უნდა, მოქალაქეებს აქვთ განცდა, რომ რაღაცა მათ უკან ხდება. ამიტომაც ჩვენ, როგორც პარლამენტის წევრები, რომლებმაც უნდა გააკონტროლონ აღმასრულებელი ხელისუფლება, ამ შეკითხვებს ვსვამთ. ჩვენ არ მონაწილეობთ უშუალოდ მოლაპარაკებების პროცესში, ჩვენ ეს ნდობა მივეცით ენერგეტიკის სამინისტროს, აღმასრულებელ ხელისუფლებას და ვახმოვანებთ ამ შემთხვევაში ჩვენი ამომრჩეული შეკითხვებს და ამ პასუხების მიღების მიზნით ვსვამთ ამ შეკითხვებს საჯაროდ თქვენს ეთერში და ყველა ნებისმიერ ეთერში, იმიტომ რომ პასუხები ამასთან დაკავშირებით, რაც ჩვენ გვაქვს, ამ წუთას აღარ აგვაქვს. მით უფრო იმ ფონზე, როდესაც სოკარის ხელმძღვანელობის ჩამოსვლის შემდეგ სოკარის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ისინი 7 მილიონამდე, 7 მილიონ კუბამდე გაზრდიან, ვთქვათ, გაზის მოწოდებას ერთი წყაროდან, მეორის გაზრდაზეც კიდევ შეიძლება მოლაპარაკება. ამის საპასუხოდ გვესმის, რომ წელს შეუძლებელია აზერბაიჯანიდან გაზრდილი, ვთქვათ, მოცულობის მიღება ქართული მხარისგან და შემდგომში ჩვენ გავაგზავნებთ, ისე იგი, ჩვენი აზერბაიჯანი არის ჩვენი ძირითადი პარტნიორი და მასთან ვაგზავნებთ თანამშრომლობას. თუმცა აზერბაიჯანელები ხო რომ იყვნენ ჩამოსულები, რომ წავიდნენ, მათ განაცხადეს, რომ ექსპერტები, სპეციალისტები შეისწავლიან ამ მილსადენის გამტარუნარიანობას და გაარკვევენ ზუსტად რამდენი დამატებით კიდევ რა მოცულობა შეიძლება მიაწოდონ საქართველოს. დიახ, და საქმე ამაშია, რომ საქართველოს მოსახლეობას უნდა ზუსტი პასუხები ორმხრივი მოლაპარაკებების დროს, ერთის მიერ გაზღერებულ პოზიციასთან და მეორე მხარის მიერ გაზღერებულ პოზიციასთან. ის ზოგადი დებულებები, რაც გვესმის ხელისუფლების მხრიდან, არ არის საკმარისი. ამიტომაც არის, რომ მოქალაქეები გამოდიან და ვთქვათ, გამოხატავენ თავიანთ პროტესტს ამასთან დაკავშირებით და არა გაზრომს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენი პოზიცია ამ შემთხვევაში არის ის, რომ ძალიან ნათელი და მკაფიო პასუხები უნდა იყოს. ჩვენი არც ერთი სიტყვა არ ამბობს იმას, რომ მოლაპარაკება მოსახლეობა უნდა დავტოვოთ ან გაზის გარეშე, ან დავაკლოთ რესურსი, ან ასე შემდეგ.
მაგრამ ჩვენი პრინციპული პოზიცია არის ის, რომ ნებისმიერი მოლაპარაკება ნებისმიერ მხარესთან საქართველოსთვის, საქართველოს მოსახლეობისთვის, სახელმწიფოსთვის უნდა იყოს უსაფრთხო და უნდა გამომდინარეობდეს ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან და შესაბამისად ამასთან დაკავშირებით შეკითხვები არ უნდა რჩებოდეს, ეჭვები არ უნდა რჩებოდეს მოსახლეობას. ეჭვების არსებობა არ ნიშნავს, რომ ეს ეჭვები დადასტურდება. მაგრამ აუცილებელი ამ ეჭვების გაქარწყლება მანამ, სანამ მოლაპარაკებები შედგება საბოლოოდ. ის ფაქტი, რომ ახლა მოლაპარაკებები იგივე, რასაც აწარმოებს საქართველოს ხელისუფლება გაზპრომთან, გასაგებია, რომ ყველაფერი ვერ იქნება ღია, რა თქმა უნდა, არის რაღაცა საკითხები, რომელიც არ გამოდის საჯაროდ, მაგრამ რაღაც ძირითადი საკითხები, რა თქმა უნდა, გამჭვირვალე უნდა იყოს ალბათ. მაგრამ რითი იყო, როგორ ფიქრობთ, განპირობებული ის, რომ თავიდან მოლაპარაკებების დასაწყისში ნათქვამი იყო, რომ საუბარი მიმდინარეობდა მხოლოდ სომხეთისთვის დამატებითი მოცულობით გაზის მიწოდებაზე საქართველოს გავლით, ანუ მხოლოდ სატრანზიტო გაზზე იყო საუბარი და შემდეგ აღმოჩნდა, რომ ჩვენ გვჭირდება დამატებით მოცულობის გაზი, რომელიც უნდა მივიღოთ რუსეთიდან, სავარაუდოდ ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ვერ მივიღებთ ჯერჯერობით აზერბაიჯანიდან. ხომ არ არის შესაძლებელი ის, რომ მოლაპარაკებების პროცესში თავად რუსეთმა მოითხოვა, რომ გაზპრომმა მოითხოვა, რომ ჩვენ გავზარდოთ მათი კომერციული გაზის მოცულობის წილი საქართველოში? მე ვერ გეტყვით ამ საკითხს, ამ დეტალებზე ვერაფერს, იმიტომ რომ ოქტომბერშიც კი საუბარი იყო როგორც მოცულობის გაზრდაზე, ანუ სომხეთისთვის მიწოდებული გაზის მოცულობის გაზრდაზე, ასევე საუბარი იყო ჩვენთვის, ანუ ჩვენი საჭიროებების ზრდაზე. იმიტომ რომ ეს გარდაუვალი პროცესია, რომ საქართველოს სჭირდება დამატებითი მოცულობის გაზი, მაგრამ საქმე რა შეიძლება მაშინაც გაბუნდოვანი იყო ორივე საკითხი, ერთმანეთთან კაფეოდ არის, ეხლა უფრო კაფეოდ გამიჯნულია, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ სომხეთის მოცულობის ზრდა არ არის აქტუალური თემა, აქტუალური თემა არის ჩვენ ამ ტრანზიტისთვის ნატურით მივიღებთ გაზს თუ ამაში ფულადანაზღაურებას გვთავაზობს რუსეთი. როგორც ექსპერტები ამბობენ, ყოველ წელს ხდებოდა ზუსტად ამაზე მოლაპარაკებების წარმოება, რუსული მხარე ყოველთვის ითხოვდა ფულით ამ, ასე ვქოთ, ამ ჩვენთვის ამ სანტრანზიტო გზისთვის ანაზღაურების გადახდას და ჩვენი მხარე ყოველთვის ითხოვდა ნატურით. და ამიტომ წელს რატომ შეიცვალა, ვთქვათ, ეს შესაძლებელი, რატომ უნდა გამოვარდოთ რუსულ მხარეს ფულადი სახით ეს ანაზღაურება და არა ნატურით? აი ამასთან დაკავშირებით არ გვაქვს პასუხი. შარშანეც იგივე პირობები არსებობდა თუ არა? შარშანწინაც იგივე პირობები არსებობდა თუ არა? რა შეიცვალა წელს ამასთან დაკავშირებით? რა შეიცვალა აი ამ პასუხიდან ორი თვის განმავლობაში ისეთი, რამაც არსებითად შეცვალა საქართველოს მდგომარეობა სწორედ გაზმომარაგების საკითხთან დაკავშირებით? გასაგებია, რომ მოლაპარაკებები უნდა აწარმოოს საქართველომ ყველა მხარესთან, საიდანაც შეიძლება შემოიტანოს გაზი. ბუნებრივია, მოთხოვნა წლიდან წლამდე იზრდება ბუნებრივ აირზე, მაგრამ ამ შემთხვევაში რა პოლიტიკურ რისკებს შეიძლება შეიცავდეს თუნდაც აი ამ დამატებით 12%-ის შემოტანა, რომელზეც ახლა მიდის ლაპარაკი და მთლიანობაში ეს გახდება 20% დაახლოებით ალბათ რუსული გაზის? რა თქმა უნდა, ამ ჩვენ არ ვიცით წინასწარ, ვერ გამჭრეთ რა შეიძლება, შეიძლება არც არაფერი არ მოყვეს, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ რუსეთი გაზპრომს ძალიან ხშირად სწორედ პოლიტიკური ზემოქმედებისთვის იყენებს. თუ გავთვალისწინებთ ოკუპირებული ტერიტორიების თემას, ოკუპირებული ტერიტორიების თემა, ისედაც როდესაც არგუმენტები ვსაუბრობთ იმასთან დაკავშირებით, რომ ვთქვათ, ევროპასაც ამარაგებს რუსეთი და ასე შემდეგ, ევროპის უმეტესი ქვეყნები ნატოს წევრი ქვეყნები არიან, ჩვენ არ ვართ ნატოს წევრი ქვეყანა და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი საკითხია, რომელიც ამასთან კავშირში შეიძლება იყოს, შეიძლება პირდაპირ არ იყოს კავშირში, მაგრამ არა პირდაპირ ამას კონდეს კავშირი. ამიტომაც ნებისმიერ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, რუსეთის ყველაზე უმსხვილეს კომპანიას, რომელიც გაზ აწვდის მთელს მსოფლიოს, რა თქმა უნდა, შეიძლება მოყვეს პოლიტიკური რისკი. ამ შემთხვევაში ეს პროცესები, ეს მოლაპარაკებების პროცესები თუ გაგრძელდა ისევ ასე არ გამჭვირვალეთ, იმიტომ რომ ვიდრე დაუშვათ ოპოზიციამ, იგივე უმრავლესობის წარმომადგენლებმა, დეპუტატებმა, მოკლედ სპეციალისტებმა, ვიდრე არ ატეხეს ხმაური, ვიდრე მკვეთრად და კაფიოდ არ მოითხოვეს ენერგეტიკის მინისტრისგან ამ საკითხზე პასუხი, მანამდე ის არ შეხვდა სპეციალისტებს და მანამდე მას არ უთქვამს ისე ღიად დაუშვათ ის ყველაფერი, რაც აქამდე იყო ნათქვამი. ამ შემთხვევაში ვთქვათ, როგორი იქნება იგივე პარლამენტის პოზიცია? პარლამენტის პოზიციას ვერ გეტყვით, მე შემიძლია ვილაპარაკო ამ წუთას რესპუბლიკური ფრაქციის პოზიციიდან გავნიშნოთ ჩვენს ამ შეკითხვებს, ჩვენ ამ შეკითხვების დასმას რა თქმა უნდა გავაგრძელებთ, ჩვენ ველოდებით ამასთან დაკავშირებით პასუხებს და გარდა ამისა შემიძლია გითხრათ, რომ საზოგადოებაც უნდა იყოს აქტიური დიახ, მათ უნდა დასვან ეს შეკითხვები, იმიტომ რომ
მათაც უნდა იგრძნონ საკუთარი მოქალაქეობრივი ვალი და მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ნამდვილად გრძნობენ და სვამენ შეკითხვებს. ეს არის პროცესი, რაც არის შავსებით ნორმალური და მე დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოება მიიღებს აღმასრულებელი ხელისუფლებისგან ყველა მის შეკითხვა და პასუხს. ჩვენ ზუსტად უნდა ვიცოდეთ, ხელშეკრულება როდის სრულდება, როდის გაგრძელდება, რა ვადით გაგრძელდება, იმიტომ რომ ნახევარი ზამთარი უკვე გასულა და თუ ჩვენ ლაპარაკობთ იმაზე, რომ დამატებით ჩვენ დამატებითი მოცულობების პრობლემა გვაქვს მხოლოდ ზამთარში, მაშინ უნდა ვიცოდეთ, რა პირობებით ფორმდება ხელშეკრულება, რა პერიოდზე ფორმდება და ასე შემდეგ. და როდესაც ჯერ კიდევ დღეს არის 15 იანვარი და ხელშეკრულება გაფორმებული არ არის, ამ ვადებზეც უნდა დაგველაპარაკოს აღმასრულებელი ხელისუფლება და ეს ყველაფერი უნდა ვიცოდეთ ჩვენ. ამიტომ ასე მარტივად მე ვფიქრობ, ეს საკითხი არ არის, ერთწლიანი იქნება თუ არა, ესეც რა თქმა უნდა უნდა იყოს ღია და რა პირობებით იქნება, იმიტომ მართლაც ნახევარი ზამთარი გასული გვაქვს და მინისტრმა განაცხადა, რომ უკვე ნაწილი 2016 წლის გაზის ჩვენ დახარჯული და მოხმარებული გვაქვს ჩვენს ქვეყანას. ესეც ძალიან საინტერესო განცხადება იყო. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი უნდა დაალაგდეს და ძალიან გასაგები და მარტივი ენით უნდა იქნას ახსნილი. და მე უნდა გადავწყვიტოთ, გვიღირს თუ არა ამ ტიპის ხელშეკრულებაზე ხელისუფლება. როდესაც ამ საკითხზე მიმდინარეობდა საუბარი, გაიჟღერა იმ თემაც, რომ აქ არის უფრო პირადი ინტერესი და უშუალოდ ვიდრე ეკონომიკური ინტერესი. თქვენ როგორ ფიქრობთ? მე ასეთ ვარაუდებში არ შევარაუდებ. მაშინ როდესაც მოახლოებული არის საპარლამენტო არჩევნები და ეს თემა არის საკმაოდ ესეთი მგრძნობიარე თემა, რომელზეც რეაგირებს მთელი საზოგადოება, რაღალი უნდა შეიძლება იქონიოს ამან პოლიტიკურ პროცესებზე, იმიტომ რომ საზოგადოების გარკვეულ ნაწილში მკვეთრად უარყოფითი დამოკიდებულება არის გაზპრომის თემასთან დაკავშირებით და ალბათ არც თუ ისე უსაფუძვლოდ, იმიტომ რომ ყველას კარგად გვახსოვს, თუნდაც იგივე რუსეთის მხრიდან მაგალითად ცივ ზამთარში გაზის გადაკეტვის შემთხვევა, იგივე გააკეთა მან ევროპასთან დაკავშირებითაც. ანუ ეს არის თემა, რომელსაც ის პოლიტიკურ იარაღად იყენებს. ანუ ამ შემთხვევაში რაგალნე შეიძლება ამან იქონიოს საზოგადოების განწყობაზე მოახლოებულ არჩევნებთან დაკავშირებით? Ну, ах, пасухи мартивия. Ту საზოგადოებას არ მოეწონება ხელისუფლების გადაწყვეტილება, იმას ამას გამოხატავს არჩევნებზე ხა. ამას მეტი რა გავლენა შეიძლება ამან მოახდინოს. და შესაბამისად, ახლა მე ვფიქრობ, რომ ასე შორს ჩვენ არ წავალთ ნამდვილად. ეს არის პროცესი, რომელშიც მონაწილეობს მოქალაქე, აღმასრულებელი ხელისუფლება, პარლამენტი და მე დარწმუნებული ვარ და გამოვხატავ წმენას იმისა, რომ ეს პროცესი დასრულდება ჩვენი ქვეყნისთვის მისაღები ფორმით. გადაწყვეტილება იქნება მიღებული ისეთი, რომელიც ზიანს არ მიაყენებს არ საქართველოს მოსახლეობის ინტერესებს და არც ჩვენს ქვეყანას. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა.